თავი 26. კარიბჭეთა მცველების განაწილება. ყორახელთაგან მეშელემიახუ კორესძე, ასაფის ძეთაგან. მეშელემიახუს ძენი, ზაქარია პირმშო, იედიყაელი მეორე, ზებადიახუ მესამე, იათნიელი მეოთხე, ყელამი მეხუთე, იოხანანი მეექვსე, ელიოხ ყენაი მეშვიდე, ყობე დედომის ძენი, შემაყია პირმშო, იეხო ზაბადი მეორე, იოახი მესამე, საქარი მეოთხე, ნეთანელი მეხუთე, ყამიელი მეექვსე, ისაქარი მეშვიდე და ფეყულათი მერვე, რადგან აკურთხა ღმერთმა იგი, მის ძეს შემაყიას შეეძინა ძენი, რომლებიც მათი საგვარეულოს უფროსები გახდნენ, ვინაიდან ძლიერი ვაჟკაცები იყვნენ. შემაყიას ძენი, ყოთნი, რეფაელი, ყობედი და ელზაბადი, რომელთა ძმანიც მამაცი ვაჟკაცები იყვნენ, ელიხუ და სემაქიახუ. ყველა ესენი ყობე დედომის ძეთაგან იყვნენ. ისინი მათი ძენი და ძმანი, ძლიერი და უნარიანი ვაჟკაცები იყვნენ მსახურებაში. ასეთი 62 ჰყავდა ყობე დედომს. მეშელემიახუს 18 ძე და ძმა ჰყავდა. ხოსა მერარისძის ვაჟები, თავკაცი შიმრი, თუმცა პირმშო არ ყოფილა, მამამისმა დაადგინა საგვარეულოს თავკაცად. ხილკიახუ მეორე, ტებალიახუ მესამე, ზაქარია მეოთხე, სულ 13 ძმა და ვაჟი ჰყავდა ხოსას. კარიბჭის მცველთა ამ რაზმების თავკაცებსაც თავიანთი ძმების მსგავსად უფლის ტაძარში მსახურება ევალებოდათ. ყოველ კარიბჭეზე წილი ჰყარეს, როგორც დიდებმა, ისე პატარებმა, თავთავიანთი მამის სახლების მიხედვით. აღმოსავლეთისკენ წილი შელემეიხუს ერგო, ზაქარიას მის ძეს გონიერ მრჩეველს უყარეს წილი და ჩრდილოეთით ერგო, ყობე დედომს სამხრეთით, მის ძეებს კი საწყობებთან, შუფიმსა და ხოსას დასავლეთით, შელეკეთის კარიბჭესთან აღმავალ გზაზე, სადაც საგუშაგო იყო საპყრობილეს პირდაპირ. აღმოსავლეთით 6 ლევიანი იყო, ჩრდილოეთით დღიურად 4, სამხრეთით დღიურად 4 და საწყობებთან 2-2. დასავლეთ მოედანთან გზაზე 4, ხოლო თვითმოედანზე 2. ესაა კარიბჭეთა გუშაგების დანაწილება ყორახისა და მერარის ძეთაგან. ლევიანთაგან ახია, ღვთის საგანძურსა და შეწირული ნივთების საგანძურზე იყო დადგენილი. ლაყდანის ძენი, გერშონიანის შთამომავალთაგან, გერშონელების ლაყდანის მამის სახლის თავკაცები, იეხიელი. იეხიელის ძენი, ზეთამი და მისი ძმა იოელი უფლის ტაძრის საგანძურს დარაჯობდნენ, ყამრამის, იცხარის, ხებრონის და ყუზიელის ძეებთან ერთად. შებუელ გერშომის ძე, მოსეს შთამომავალი, საგანძურების მთავარი გამგებელი იყო. მისი ძმები ელიაზარისგან, რეხაბიახუ მისი ძე, ეშაყიახუ მისი ძე, იორამი მისი ძე, ზიქრი მისი ძე და შელომითი მისი ძე. ეს შელომითი და მისი ძმები ზედამხედველობდნენ მეფე დავითის, მამის სახლის თავკაცების, ათასის თავების, ასის თავებისა და ჯარის სარდლების მიერ შეწირული ნივთების მთელ საგანძურს, რომელიც ბრძოლებში მონაპოვარი ნადავლიდან მიუძღვნეს უფლის სახლს მისგან სამტკიცებლად. ყველაფერი, რაც სამუელ წინასწარმეტყველს, საულ კიშის ძეს, აბნერ ნერის ძეს, იუაბ ცერუიას ძეს და დანარჩენებს ჰქონდათ მიძღვნილი, შელომითსა და მის ძმებს გადასცეს. იცხარის საგვარეულოდან ქენანიახუ და მისი ძენი განწესდნენ ისრაელის გარე საქმეებზე, მთავრებად და მსაჯულებად. ხებრონის საგვარეულოდან ხაშაბიახუ და მისი ძმანი, 1700 მამაცი კაცი, გამწესდა ისრაელზე, იორდანეს გაღმა, დასავლეთით, უფლის ყოველი საქმისა და მეფის მსახურებისთვის. ხებრონის საგვარეულოში იერია იყო ხებრონელთა მეთაური. დავითის მეფობის მეორმოცე წელს აღირიცხნენ ისინი და გილყადის იაყეზერში აღმოჩნდა მათ შორის მამაცი ხალხი. მათი ძმანი 2700 მამაცი ვაჟკაცი, მამის სახლთა თავკაცნი იყვნენ. მეფე დავითმა რეუბენელებზე, გადელებსა და მენაშეს ნახევარტომზე დააყენა ისინი უფლისა და მეფის ყოველი საქმისთვის.